ეს ჩვენი ვოინის შესასვლელი ედან შემოდის მანქანები შემოდივართ აქ ხოლო და აქედან შემოდის ხორი ხორი იცლება აქ აქედან გადის მერე სასაკლაოში ეს არის ხორის დასაკლავი ადგილი აქ იკვლება ღორი აქედან მზადდება დიაზი აქედან მზადდება ღორი მუშავდება აქედან აქ იკიდება აქედან გამზადებული გასათავებული ღორი შედის დამზადებული უკვე მაცივარში აი აქ ამ მაცივარში მაცივრიდან მე გასვლის პროცესი აქედან გადის აქედან ეხლა გადავიდეთ საქონის სასაკლაოზე. ეხლა ვიმყოფებით ჩვენ საქონის სასაკლაოზე, სადაც იკვლება საქონელი, მუშავდება. და აქედან საქონელიც იგივე ტრიალდება, შედის მაცივარში, იკიდება, მუშავდება აქ, იხერხება ჩვეულებრივ. ანახებთ ხერხსაც. ეს ხერხი აქედან ეს საქონელიც ისევე იგივე ფორმით მოდის იკიდება მაცივარში მაცივრიდან მერე გადის ისევ მანქანაზე ეს მაცივრი შემოსასვლელი ეს აქ სადგომ მანქანის აქედან გავდივართ. ეს სპეციალური მანქანა მაცივარი, რომელიც გადაადგილდება რეალიზაციას აკეთებს. ეს მანქანა ეს არის თავების ოთახი, თავების აქედან მერე გადის. ეს არის ღორის სადგომი. ღორი აქ ჩერდება. აქ აი ამ სადგომებში. აი აქ ეს არის ღორის სადგომები. აქედან გადის სასაკლაოში. აი ესე. აი აქ. აი ესა. ეხლა შევდივართ საქონის სადგომში. სადაც საქონელი არის აქ.